საუდგენელი ვირუსი ოკუპირებულ ტერიტორიასთან ახლოს სოფელ დვანის შემდეგ დაავადება მეჯვრის ხევში გავრცელდა. ვირუსით დაიღუპა ერთი ადამიანი. ადგილობრივებს ეჭვი ოკუპანტებზე მიაქვთ. Ორი გარდაცვლილი და ექვსი მოწამლული ორი მეზობელი სოფლიდან. დვანის შემდეგ უცნაური ვირუსის გამო პანიკამ უკვე სოფელი მეჯვრის ხევი მოიცვა. მას შემდეგ, რაც სოფელში 64 წლის ლამარა ლაზაშვილი გარდაიცვალა, ეჭვი გაჩნდა, რომ სასმელ წყალში, რომელსაც ისინი ოკუპირებული ტერიტორიებიდან იღებენ, ფეკალური მასები შეურიეს. წყალი დაგვიკეტეს, ოსებმა დაგვიკეტეს წყალი და მერე რომ მოვიდა, გონია რომ სიბინძურე იყო უკვე ტრუბებში. ბევრს დაემართა აქ, მაგრამ ყველა შეშინებულები ვართ, თუ ყველა ვფჭობთ, რა მოხდა, რა იყო და ვფიქრობთ, რომ წყლისგან იყო ეს ამბავი. Panikis gamo dilidan soplis saavadmqopos diaremis simptomebit ukve 12-ma patsientma mimarta. Soplis mosakhleoba qveba rom daavadebulebsa da gardatsvlils erti da igive chivilebi kondat. Sisxliani pagarati da tirkmlis ukmarisoba. ერთმა პაციენტმა მომმართა, დიარეა იყო გამოხატული და ღებინება. მაინც ჩავთვალე იმისათვის, რომ აი ამ ზონიდან იყო საჭირო, რომ ინფექციონისტის კონსულტაცია გაგვეკეთები და გორში გაკეთა ინფექციონისტის კონსულტაცია, რომელმაც გადააგზავნა თბილისში. დღეს სამწუხაროდ ნეფროლოგი არ იყო და ბავშვი ვერ შევამოწმეთ და ორშაბათს მიყავს თავის ექიმთან გამოკვლევა ჩაუტარებთ და პირველი შემთხვევა ჩემი ბავშვის დაფიქსირდა და იყო ძალიან მძიმე. უცნაური დაავადება თავდაპირველად სოფელ დვანის მცხოვრებლებმა შეამჩნიეს. აქ თირკმლის უკმარისობით 47 წლის ციალა გინტური გარდაიცვალა. ხალი გახდავათ და დაიღუპა და რაღამ ამდგა, მერ ამდგა. სოფელ დვანში დღეს ჯანდაცვის სააგენტოს ექიმები ჩავიდნენ. მედიკოსები ზუსტ დიაგნოზს ვერ სვავენ. მოსახლეობა ჯანმრთელობასთან ერთად ხელისუფლებას ნიადაგის ბოსტნეულისა და ხილის შემოწმებას თხოვს. პირდაპირ 100 მეტრაში დგანან ოსები შეიძლება ან რადიაციის დონე მაიწია, შეიძლება ჰაერი მოიწამლა, მიწა, საკვები, ვერ ვგებულობთ რამ გამოიწვია ეს ყველაფერი. დღეს სოფელში სასმელი წყლის სინჯები უკვე აიღეს. ჯანდაცვის მინისტრი განმარტავს, რომ ეპიდემიის საფრთხე არ არსებობს. არ არის ეპიდემია, არავით არის შემთხვევაში. იქ არის 5 შემთხვევა დაფიქსირებული, 6 შემთხვევა ფასურად უკასრავად 5 სექტემბრიდან მოყოლებული. ეს არ არის ორ დღეში რაღაცა აფეთქება აბსოლუტურად. ჩვენი ეპიდსამსახური მუშაობს, აღებული აქვს სინჯები როგორც წყლის და ნებისმიერ სხვა გარემოში თუ შეიძლება რამე იყოს წყარო. დაავადების წყარო სოფელში რამდენიმე ვერსია ვრცელდება. ერთ-ერთი წყალს უკავშირდებოდა. ეჭვი ოკუპირებული სოფლებიდან მისი მოწამვლის შესახებ ჯერ მხოლოდ დვანში გაქრა. მეჯვრის ხევში კი სინჯები ასაღებია. ერთ-ერთი ვერსია სოფლის გამგებელსაც აქვს. მისი აზრით ოკუპანტებმა აგვისტოს მოვლენების დროს ქიმიური იარაღის ნარჩენები დატოვეს. დვანელები განაღმვითი სამუშაოების ჩატარებასაც ითხოვენ. ალბათ რაღაცაა დაწოვილი იმ რუსი ოკუპანტების მიერ და ალბათ იქ რაღაცა არის ეს ინტერვის ნიუტერება რომელიც იწევს ამ დავადებას. სოფლებში გაჩენილი პანიკა გორსაც გადაედო, თუმცა ქალაქის ამბულატორიაში აცხადებენ, რომ მოსახლეობას საშიშროება არ ემუქრება. ჯერჯერობით ვირუსის ტიპი დადგენილი არ არის. ინფიცირებულები მკურნალობას სხვადასხვა კლინიკებში გადიან.